კი, ვერ გამატარ. ვერა. და ყაჭაღობა ხომ არა, შეგალო. ყაჭაღობა რა სულაში, რატომ კადრულობს ასე სიცხებს? არა, და ნაკურდალი ძიძგალო, ჩემს ძროხის დავალ. ბურდობა და ყაჭაღობა თქვენსკენ მოიგითხეს. რა მოყარი, ეგრე ხარ? ყოლმეურნეობიდან გოდრივით მანდარნები რომ მოიპარე, მე ვიყავი თუ შენ? მე მაგი თუ შენი უკნარა ბიჭის მოგოდიგია, ყველაფერი. წინ არის უკნარა. უკნარა, წინ არის. შეგდება ხო? ბიჭო, შენ მიდინებში შიჭო რა? ეს საკითხი შეიძლება არ არის მოხსნის დღესაზრიგი. ოი, მანამდე რა გიდგა, შეგვედერი. სალამ, შემი გოგო, შენ სოლოდან გაგატანო, შენ გადაგდინებულო. ისე და შენი შარაყები ეკალიტი ვი? რა ისქეს პატრონ, სუპერტულ, შენი და სამდებელი ვინა? გოუჩელი ჯარით გამოსვიდილებო, ვერ. ისო! ვინა? გოუჩელი ჯარით მამიკო, რატომ ხარ მოწყენილი? შეგემთხვა რამე? და გამახარებს რა. სიცოცხლეს მიწარებს. მე, мама. ხო. დაჭიქი. როგორ დაგისწრებდა? مين وارمه؟ چمی مامیکو؟ میار به خمره رو خیدن ایز دادم پکت کنیم دکی نخوا میره ساموشو؟ عربینه چمی شما؟ عربینه؟ عربینه؟ راتو ماما شهزه او گفه سیمین مخواستم که خلاش می بکره کالیشوز سیسیر کاز کواتن دم مویش نده بچوز რისთვის ვიდგამდი ტელევიზორზე რომ ჩემინაობლან პიჩი გოგერგეს გავანიები და პიჩი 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 მე ვიჩინა სულა გავაკეთო мама ოპერას კორტეს ვისტავ დღესვე მოვალ ვერგები ნიკოლოს პიჩიკო უკვე მუშაო პიჩიკა მუშაო პიჩი პიჩიკოს მუშაო ბავის გავგონია გოგო არა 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 გავჩიდები გავჩიდები ნამდვილად გავჩიდები
პატრონს. მომოს კუჭოჭილმა პატრონიანა თუ მე რამდენი ეკადელე სამერე. შეკეთე კიდე რა ისტორია შეკეთე განგებარად გასაკეთე. თანამუნა მოყარო მაგას კაჭადა და ისწირა მას. კი მაგრა ეს ჩვენი ველე სამყარო. ისი ადუტანტი აღარ ხავს. ისი საქმეი ჯება. აგერ აგერ გავშვი. Mekanikuria, bizi yaparmı? Mekanikuri, anlamı da patlandı. Ასე შევჩივარდე, უდიპლომო სასიზო, სიზეც.